მოგი საუბრობთ. წარმოგიდგენთ Microsoft-ის ერთ-ერთ პროდუქტს, არის Microsoft Teams-ი. რა არის Teams-ი? Teams-ი არის Microsoft-ის პლატფორმა, რომელიც ინტეგრირებულია Office 365-ში. Teams შესაძლებელია ონლაინ ჩატები, ზარები, კონფერენცია, როგორც ინდივიდუალურად, ასევე ჯგუფურად. ასე ფავარია გარემოვალი დაცული. შესაძლებელია HD ხარისხის ვიდეო კონფერენციების მოწყობა. ასევე შესაძლებელია კონფერენციის დაგეგმვა კალენდრის შესაბამისად. ასევე აქვს საშუალება განხორციელოთ როგორც დაცული ზარები, ასევე დაცული ჩატი ერთ-ერთში. თვითონ გარემო ინტერფეისი როგორ გამოიყურება Teams-ი. შეტყობინება ჩატი, ანუ სადაც შეგვიძლია ინდივიდუალურად დაწეროთ წერები. ჯგუფები, ანუ სადაც შეგვიძლია შევქმნათ გარკვეული ჯგუფი, როგორც მოსწავლეებისთვის, ასევე მასწავლებლებისთვის. ამას რეალში გიდემონსტრირებთ პრეზენტაციის შემდგომ. კონფერენციის დაგეგმვა კალენდრის შესაბამისად, დოკუმენტები, ანუ როგორც ჯგუფში ატვირთული დოკუმენტების ნახვა არის შესაძლებელი და ატვირთვაც. ასევე შესაძლებელია ჩამოტვირთვა ლოკალურად, ანუ კომპიუტერში დაინსტალირება აღნიშნული აპის. გაფართოების დამატება და ეს კიდე დახვარება. ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის სასკოლო გარემოსთან შესაძლო ინტეგრაცია, თუ როგორ შეიძლება ეს გავაკეთოთ. შესაძლებელია გამოყენებული იქნას კოლეგებთან საურთიერთობოდ, როგორც ინდივიდუალურად, ასევე ჯგუფურად. მოსწავლეებთან საკომუნიკაციოდ, როგორც ინდივიდუალურად, ასევე კლასებისა და ჯგუფების მიხედვით. მშობლებთან საკომუნიკაციოდ და ასე შემდეგ. Teams-ის გამოყენების შედეგად რა შედეგზე გავყვანს ეს ყველაფერი. დროის ეფექტური მართვა, რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მუდმივი კავშირი სამიზნე ჯგუფთან, მარტივი წვდომა ფაილებზე, ონლაინ კონსულტაცია კოლეგებთან, რაც დროში მომგებიანია, ონლაინ გაკვეთილების დაგეგმვა, მრავალფეროვანი სასწავლო გარემოს შექმნა და გაზრდილი მოტივაცია. ახლა კი გადავიდეთ რეალურად დემონსტრირების პროცესზე. პირველ რიგში აგურდებით Microsoft-ის აპებს და ვნახულობთ Teams. აი ეს ჩამონათვალია, რომელიც პრეზენტაციის დროს განვიხილეთ. ჩატი. აქ შემიძლია ვაწარმოო ინდივიდუალურად მიმოწერა. ასევე Teams-ში შემიძლია მქონდეს ჯგუფები. ამ შემთხვევაში მე მაქვს შექმნილი ჩემი სკოლის ჯგუფი, რომელშიც მე ვატარებ ტრენინგს. ასევე შეგვიძლია შევქმნათ ახალი ჯგუფი. ასევე შეგვიძლია დავგეგმოთ კონფერენციები და მაქვს კიდევაც ჩანიშნული ერთი კონფერენცია. ფაილები. შემიძლია ნახო ის ფაილები, რომელიც ჯგუფშია. ასევე შემიძლია დავამატო კლაუდი. ამ შემთხვევაში დამატებული უნდა OneDrive და Google Drive. ასევე კიდევ მაქვს საშუალება დავამატო, თუცად მე მაქვს. ამ შემთხვევაში Dropbox-ი ან Box-ი, სხვა რამე. და ასევე შემიძლია API ჩამოტვირთვა და კომპიუტერში დაინსტალირება. მოდით გადავიდეთ ჯგუფის შექმნაზე.
ორში ვქნათ ერთი ჯგუფი. ან შეგვიძლია დავემატოთ რომელიმე ჯგუფს. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაინტერესებს შექმნა კლასი. name პირველ რიგში სახელი, ეს იყოს სახელი ტესტი. შემიძლია ავირჩიო სტუდენტი და დავამატო. ან შემიძლია ავირჩიო მასწავლებელი. ну в შემთხვევაში რადგან სატესტოა ამას გამოვტოვებ. აი შეიქმნა ტესტ ჯგუფი, სადაც შემდეგშიც შესაძლებელია დაამატო როგორც მოსწავლე, ასევე მასწავლებელი ad members. ეს იგივე ანჯარა რომელიც თავის დროზე გამოვტოვეთ, იმიტომ რომ სატესტო ვარიანტია. შემიძლია ავტვირთო ფაილი. კავშირი მქონდეს ყველას ნოუთბუქთან და ასევე დავამატო სხვა აპები ამ ჩამონათვალში. ასევე ნუ ჩაიტვირთოს. ყველაზე მთავარი აქ რაც არის, ალბათ ჯგუფებში ურთიერთობა მასწავლებლებთან მიმართებაში. აქაც შემიძლია ნახოთ ფაილები, თუ რა ფაილებია გადმოგზავნილი. შემიძლია ავტვირთო, შემიძლია ახალი შევქნა, ლინკი ავიღო და ესე შემდეგ. ქლაუდი დავამატო, ან კავშირი ქონდეს SharePoint-თან. ასევე შემიძლია მივწერო კონტაქტებს, რომელიც აქ მყავს დამატებული. მადლობთ ყურადღებისთვის. წარმატებული სურვილი.